როდის თხოვდებით? არ ვიცი. რატომ? ჯერ არ მოგს გადაწყვეტილი. მაინც? რავი, აბან نيكოლოზ როდის მომყავს სოლი? იმანიცის უკე? ალბათ. აა, ჯერ არა. რატო? აა, ნუ სწავლას ვაპირებ. და რამდენ ხანში ფიქრობ გათხოვებას მაინც? აა, 5 წელში დაახლოებით. სოლი როდის მოყავთ? აუ, 5 წელში. სოლი როდის მოყავთ? შაბათს. როდის თხოვდებით? გაცხოვოთ. როდის თხოვდებით? მე ორი შვილი მყავს, ერთი ჩემზე მაღალია. სანამ არაიწყო ცხოვრებას, სანამ დის ადრეა. და შეძლო დამოუკიდებლად სოლის შენახვა და არა მარტო სოლის ოჯახის შენახვა. როდის თხოვდებით? აა, აუარ ვიცი ჯერ. რატო? ალბათ ერთ წელში. ჯერა ვფიქრობ 25 წამდე სავარაუდოდ. ეხლა რამდენი წლის ხარ? 22. რამდენი? 22. რატო გაგეცინა? ხვა. ისე ხვა. მართლა? კი. მადლობა. მაგრამ თხოვდებით? უი, რა ვიცი. რატო? აა, ისე ვადა და თარიღები აუცილებელია მაგაზე. ისე რა საქში უნდა დაოჯახდეს გოგო? აა, დაოჯახება სასაკი არა. როცა სიყვარული ეწევა? ხო, ალბათ. დავა, როდის თხოვდები? ჯერ არა. ცოლი როდის მოყავთ? ჯერ არა. რატო? ცოლი როდის მოყავთ? აუ, ერთად წელში. რატო? ნუ სამცხოვრებას არ აუწყოთ, მანდ არ ვიყო. და იქნება უფრო მალე აიწყოთ. აა, არ მგონია იგი. აა, სექტემბერში. რამდენი კაცი ქორწილს გეკუთვნის? 350. დიდი მადლობა.